პარლამენტის ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარე აკაკი ზოიძე არ გამორიცხავს, რომ ქალებისა და კაცების საპენსიო ასაკი გათანაბრდეს დეტალები რამდენიმე წუთში. ერთი წლის წინ დაწყებული შემოწმების შედეგად 226 სილამაზის სალონიდან 224-ში დარღვევა გამოვლინდა. დიდი ბრიტანეთიდან ღვინის მაგისტრი, ღვინის ეროვნული სააგენტოს კონტრაქტორი კომპანია Pirveli Wine Group-ის ხელმძღვანელი სარა ებოტი ღვინის პროფესიონალების ჯგუფთან ერთად საქართველოს ეწვია. თავარი პროკურატურა ჟურნალისტ ინგა გრიგოლიას მიმართ განხორციელებულ მუქარის ფაქტზე აცხადებს, რომ 19 ივნისის დაკავებულის მიმართ შეწყდა სისხლის სამართლებრივი დევნა შეურაცხყოფის გამო. ამჟამად მას აღარ აქვს ბრალდებული სტატუსი, იგი აღარ იმყოფება ციხეში. საგამოძიებო უწყების განმარტებით მის მიმართ ვეღარ გავრცელდება საქართველოს პატიმრობის კოდექსის 79 მუხლის მეორე ნაწილით გათვალისწინებული შეზღუდვები. ინგა გრიგოლიას ადვოკატის მიერ სატელევიზიო ეთერით გაკეთებული განცხადება იმაზე, რომ ბრალდების მხარის მიერ ჩადენილია გულგრილობა, პროკურატურა ამას არა კომპეტენტურობას და კანონის არ ცოდნას არქმევს. ჩვენ არაერთ გზის გამოვეხმაურეთ და აღვნიშნეთ კონკრეტული საკითხის მიმდინარეობა, რომელიც წლებია გრძელდება და საკვირველია ის, რომ მამაკაც, რომელიც ინგა გრიგოლიაზე მუქარის გამო დააკავეს, კვლავ ურეკავს მას და ამ დრომდე არ აქვს შეზღუდული პროკურატურის მხრიდან ზარების განხორციელება. ჟურნალისტი ამბობს, რომ ეს შეგნებულად ხდება მასზე ზეწოლის მიზნით და დაკავებულის მიერ განხორციელებულ ზარს ხორავას ქუჩაზე მომხდარ ტრაგედიასთან დაკავშირებულ გადაცემას უკავშირებს, სადაც სტუმრად ქალაქის პროკურორი ყავდა. ჩვენ ამ თემას დაუბრუნდებით და მაქსიმალურად მივადევნებთ თვალს საქმის მიმდინარეობას, ვიმედოვნებ მართებული შედეგის განხილვას მცირე ხანში ისევ ქალების ნარატივით. ნახოთ დღევანდელი გადაცემის ანონსი და სტუმრების ჩამონათვალი პარასკევს სტილომშვიდობის. მორიგი ნარატივი და აქტუალური საკითხების განხილვა განსაკუთრებულ პარასკევს. ხუხუნი და მარი ლაგვილავა, etc-ს დამფუძნებლები და თეონა ზირაქაშვილი, კარდიოლოგი. ეს ქალების ნარატივია. ლანცელ აღიცესთან ერთად. პარლამენტის ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარე აკაკი ზოიძე არ გამორიცხავს, რომ ქალებისა და კაცების საპენსიო ასაკი გათანაბრდეს, თუმცა ზოიძე დასდენს, რომ ეს შორეული პერსპექტივაა. ამის შესახებ ზოიძემ პარლამენტში განაცხადა, სადაც სესია გაიმართება. ზოიძის თქმით, მთელ მსოფლიოში არის ტენდენცია, რომ ადამიანები უფრო მეც იმუშავებენ, მეც იცხოვრებენ და პენსიაზეც უფრო გვიან გავლენ. 12 მარტს პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტმა ახალ საპენსიო რეფორმასთან დაკავშირებით მთავრობის მიერ წარდგენილ პროექტს მხარი არ დაუჭირა. დაგროვებითი საპენსიო რეფორმის პროექტის პრეზენტაცია 1 ოქტომბერს გაიმართა რეფორმის ფარგლებში. მომავალი პენსიისთვის თანხის წინასწარ შეგროვება დასაქმებულებისთვის სავალდებულო ხდება. ისინი ხელფასიდან 2%-ს იხდიან, ამ თანხას კიდევ 2%-ს დამსაქმებელი, კიდევ 2%-ს კი სახელმწიფო უმატებს. 2018 წლის მესამე კვარტლიდან კერძო დაგროვებითი საპენსიო სისტემა ამოქმედდება, დაგროვებითი პენსიების შესახებ კანონპროექტი განსაზღვრული შენატანის საპენსიო სქემის შექმნას გულისხმობს. პროექტი ეკონომიკის სამინისტროს ეკუთვნის. და როგორც უკვე აღნიშნეთ, ერთი წლის წინ დაწყებული შემოწმების შედეგად 226 სილამაზის სალონიდან 224-ში დარღვევა გამოვლინდა. ამის შესახებ გადამდებ დაავადებათა ეპიდზედამხედველობისა და კონტროლის მუნიციპალური ცენტრის დირექტორმა ციცო დილებაშვილმა განაცხადა. მისივე თქმით, აღნიშნული 224 სალონიდან მეორედ 199 გადამოწმდა და მხოლოდ ერთი დაჯარიმდა. ჯარიმა აღნიშნულ სალონს სადეზინფექციო ხსნარის არარსებობის გამო შეეფარდა, რაც შეეხება დანარჩენს უწყება არაკონტროლებს თუ რის გამო მიეცათ მათ შენიშვნა. რაც შეეხება შემოწმების პროცესს, როგორც ციცო დილებაშვილი ამბობს, 2015 წელს სახელმწიფო მიიღო გადაწყვეტილება შეემოწმებინათ ყველა ის დაწესებულება, სადაც ესა თუ ის პროცედურები კანის შესაძლო დაზიანებით მიმდინარეობდა. ეს შემოწმება C ჰეპატიტის ელიმინაციის პარალელურად დაიწყო გვახსოვს. დილებაშვილის თქმით, ცენტრმა სალონები პირველად 2015 წელს შეამოწმა სულ 582 მათგანი. 2016 წლის 28 აგვისტოდან სალონთა რეგისტრაცია სავალდებულო გახდა, თუმცა საჯარი მოუქმებით ცენტრის წარმომადგენლები 2017 წლის აპრილი-ივნისიდან დადიან. დიდი ბრიტანეთიდან ღვინის მაგისტრი, ღვინის ეროვნული სააგენტოს კონტრაქტორი კომპანია Pirveli Wine Group-ის ხელმძღვანელი სარა ებოტი ღვინის პროფესიონალების ჯგუფთან ერთად საქართველოს ეწვია. ჯგუფის შემადგენლობაში შედიან სომელიები, რესტორატორები, იმპორტიორები და მედიის წარმომადგენლები. ტურის ფარგლებში ღვინის პროფესიონალები ესტუმრნენ ქართული ღვინის მწარმოებელ კომპანიებსა და მცირე მარნებს. ქართული ღვინის პოპულარიზაციისა და საექსპორტო პოტენციალის გაზრდის მიზნით ბრიტანელი პროფესიონალების წინაშე ქართული ღვინის წარდგენა ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ინგლისი მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე დიდი იმპორტიორია. ვიცით და ღვინის მომხმარებელი ქვეყანაა. მიმდინარე წლის 5 თვის მონაცემებით საქართველოსთან დიდ ბრიტანეთში ექსპორტირებულია 46,000-მდე ბოთლი ღვინო, რაც 109%-ით აღემატება გასული წლის ანალოგიური პერიოდის მაჩვენებელს.
ჩვენ აქ ხანმოკლე, მაგრამ დატვირთული ვიზიტით ვიმყოფებით. ვსტუმრობთ სხვადასხვა ქართულ მწარმოებლებს, ჩვენ სტუმრებს სურთ გაეცნონ ქართული ღვინის მრავალფეროვნებას. ასე რომ ჩვენ მოვინახულეთ შედარებით მცირე მეწარმეები, რომლებიც ქვევრის ღვინოს ამზადებენ. ახლა ვიმყოფებით შუმის საწარმოში, სადაც მზადდება ქვევრის ღვინო. ასევე შევხვდით შედარებით მსხვილ მეწარმეებსა და უფრო მეტი სახეობის ღვინო მზადდება. ჩვენ შევხვდით მეღვინეებს და ღვინის ქარხნების მფლობელებს, რომლებმაც უამრავი ინფორმაცია გაგვიზიარეს და დაგვაგემოვნებინეს არაჩვეულებრივი ღვინოები. დიდი მოწონება დაიმსახურა ჩვენმა ღვინოებმა და მე თვითონ გვაყოფილი ვარ, იმიტომ რომ მე მინდა რომ ყოველთვის რომ გავასინჯებთ ღვინოს, ქართულ ღვინოს რომ ვიტყვით და ეს არის ქართული. მე მინდა ქართული ყოველთვის ასოცირდებოდეს ხარისხთან. გვახარებს მნიშვნელოვანი ვიზიტები საქართველოში ცხადია და დაჩექინდი რაჭაში კიდევ ერთხელ ზაფხულის ტურისტულ სეზონთან დაკავშირებით შორის ტბის მიმდებარე ტერიტორიაზე ფოტოების გადასაღებად სპეციალური მცირე ინფრასტრუქტურა მოეწყო. მნიშვნელოვანი სიახლე ასევე ეკონომიკის სამინისტროს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ინფორმაციით პროექტი ადგილობრივი ხელისუფლების მხარდაჭერით განხორციელდა. მსგავსი ინფრასტრუქტურის მოწყობას ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია ამბროლაურის და ონის მუნიციპალიტეტებში გეგმავს. წელს შაორის ტბაზე ტურიზმის ეროვნულმა ადმინისტრაციამ ფოტოების გადასაღებად სპეციალური ჩარჩო დაამონტაჟა. სასურათი ჩარჩო სოციალური ქსელების საშუალებით რაჭის პოპულარიზაციას ხელს შეუწყობს. სასურათი ჩარჩოები ტურიზმის ადმინისტრაციამ საქართველოს სხვადასხვა მხარეში ტურისტულ ადგილებში დაამონტაჟა, მათ შორის გუდაურში, შატილში, მესტიასა და სხვა ტურისტულ ადგილებში. ტურისტების სიმრავლე კიდევ ერთხელ უნდა აღინიშნოს, რომ ცხადია შეინიშნება საქართველოში და ეს ძალიან გვახარებს. ქართულ ბაზარს ტანსაცმლის ახალი და სრულიად განსხვავებული ხაზი შეემატა, თუმცა ძაღლებისთვის. მსახიობ თორნიკე კინგლაძის მთავარი ინსპირაციის წყარო მისივე ოთხფეხა მეგობარი ჩაუ ჩაუ გახდა. დრუჩი პირველი ბრენდია საქართველოში, რომელიც ძაღლების ჩაცმულობაზე ზრუნავს. დიდი ხანია მინდოდა საკუთარი ძაღლი მყოლოდა უკრაინიდან ჩამოვიყვანე ჩაუ ჩაუ და მეგობრის რჩევით მისთვის ჩემი საყვარელი გუნდის ბარსელონას მაისურის ყიდვა გადავწყვიტე. როგორც აღმოჩნდა, საქართველოში ძაღლებისთვის ტანსაცმელს არავინ კერავს, ამიტომ გადავწყვიტე ეს მისია საკუთარ თავზე ამეღო და ასე დავიწყე ზრუნვა ძაღლების ჩაცმულობაზე. ამ ეტაპზე მთავარ აქცენტს ძაღლებისთვის შეკერილ საფეხბურთო ფორმებზე ვაკეთებთ. სრულებით არ გქონია გათვლა მსოფლიო ჩემპიონატზე, უბრალოდ დაემთხვა და ძალიან კარგადაც. ამიტომაც ჩემპიონატის გამო დამატებითი სერვისით მოვიფიქრეთ და სრულის მიხედვით ზურგზე ძაღლის სახელს ან საყვარელი ფეხბურთელის სახელს ვაპრინტავთ მაისურს, რომლის ფასიც 59 ლარია აღნიშნავს. დამფუძნებელი, ნამდვილად კრეატიული და საინტერესო მიმართულება, რომელსაც კვლავ დაუბრუნდებით ალბათ არა მხოლოდ ხალების ნარატივის სერიალში. ალტერსოქსის დიზაინის უკანონოდ გამოყენების საქმე სასამართლოს გადაეცა ქართული ორიგინალური წინდების კომპანია ალტერსოქსის თანადამფუძნებელი რეზი ბესელაშვილი საკუთარ Facebook გვერდზე პოსტს აქვეყნებს, რომელშიც საუბარია ამ კომპანიის პროდუქციის უკანონოდ გამოყენებაზე. კერძოდ, ბოლო პერიოდში ბაზრობებზე გამოჩნდა წინდები, რომლებიც ალტერსოქსის ცალსახა პატენტს წარმოადგენდა. კომპანიას დიზაინი რეგისტრირებული აქვს, რაც იმას ნიშნავს, რომ სხვა მწარმოებლებს ასეთი დიზაინის მისი თანხმობის გარეშე გამოყენება ეკრძალებათ. რამდენიმე დღის წინ იურისტებმა მიაგნეს მსხვილ გადამყიდველებს, რომლებიც ამ საქმით იყვნენ დაკავებულები, მათ ჩამოერთვათ უკანონო საქონელი, საქმე კი სასამართლოს გადაეცა გამოსაძიებლად. და უკვე რამდენიმე დღეა საქართველოში განსაკუთრებით მაღალი ტემპერატურა ფიქსირდება, ვიცით, რა მინდი გველოდება უახლოეს დღეებში თბილისსა და მთელი საქართველოს მასშტაბით. ამის შესახებ ინფორმაციას ანუკა ჯოხაძე მოგვაწვდის, რომელიც ამ წუთებში გარემოს ეროვნულ სააგენტოში იმყოფება. ანუკა, მოგესალმებით. აღნიშნე მთელი საქართველოს მასშტაბით განსაკუთრებით მაღალი ტემპერატურა ფიქსირდება უკვე რამდენიმე დღეა. განსაკუთრებით მაღალი ტემპერატურა დაფიქსირდა გუშინ დასავლეთ საქართველოში და ნიშნულმა 40-41 გრადუსაც კი მიაღწია, ხოლო თბილისში ტემპერატურული მაჩვენებელი 27 გრადუსი დაფიქსირდა. ახლა ჩვენ ვიმყოფებით გარემოს ეროვნულ სააგენტოში და ჩვენთან ერთად იმყოფება გარემოს ეროვნული სააგენტოს მოკლევადიანი პროგნოზების სამმართველოს უფროსი ქალბატონი დოდო გვაზავა, რომელიც რა თქმა უნდა საინტერესო და მნიშვნელოვანი ინფორმაციას მოგვასწრით. გამარჯობათ ქალბატონო დოდო. პირველ რიგში მადლობას გიხდით ჩვენს გადაცემაში მონაწილეობისთვის და უფრო კონკრეტულად რო გითხრათ და მაყურებელსაც საინტერესოთ დედაქალაქით რო დავიწყოთ. რა მინდი გველოდება დედაქალაქში და კონკრეტულად რომელ დღეს იქნება და დაფიქსირდება ყველაზე მაღალი ტემპერატურული მაჩვენებელი? განსაკუთრებით 27 ივნის გარემოს ეროვნული სააგენტოს გადაწყვეტილებით გავრცელდა ყურადღება, რომ საქართველოში მოსალოდნელი იყო ჰაერის ტემპერატურის მკვეთრი მომატება, რადგანაც ყველამ ვიცით, რომ ივნისის თვის 20-23 ივნისამდე არამდგრადი ამინდი იყო მთელ საქართველოში. დასავლეთ საქართველოში მაქსიმალური ტემპერატურა ფიქსირდებოდა 30-დან 32 გრადუსამდე და აღმოსავლეთ საქართველოში 33-34 და ეს მკვეთრი მომატება დასავლეთ საქართველოში მოსალოდნელი
იყო განსაკუთრებით 28 ივნისს და თქვენც კარგად აღნიშნეთ, რომ გუშინ აღინიშნა ეს 40-41 გრადუსები. რაც შეეხება აღმოსავლეთ საქართველოს გარემოს ეროვნული სააგენტოს ყურადღებაში გათვალისწინებული იყო, რომ ეს ცხელი ამინდები შენარჩუნდებოდა 3 ივლისის ჩათვლით. ეს ძალაში რჩება. დასავლეთ საქართველოში უკვე დღეს შეიმჩნევა ჰაერის ტემპერატურის 3-4 გრადუსით დაკლება, რასაც ვერ ვიტყვით დედაქალაქზე და აღმოსავლეთ საქართველოზე მთლიანად. დღეს როგორც ყურადღებაში ეკათვალისწინებული 39-41 გრადუსს მიაღწევს ნიშნულზე შესაძლებლობა არსებობს, რომ პირველ 2 ივნისს შეიძლება 41-ზე მეტი აღინიშნოს განსაკუთრებით სამხრეთ საქართველოში და კახეთის რეგიონში. დედაქალაქში, როგორც ჰქონდა გათვალისწინებული 39-41 გრადუსი არის მოსალოდნელი. გავრცელდა ასევე ინფორმაცია, რომ კვირა დღეს არის მოსალოდნელი განსაკუთრებით მაღალი ტემპერატურა, კონკრეტულად 41 გრადუსი დედაქალაქში. ანუ თქვენ რას ამბობთ ამ საკითხზე, ანუ სირდება თუ არა? როგორც გითხარით, ზუსტად ის რიცხვი ემთხვევა პირველი 2 აღმოსავლეთ საქართველოს განსაკუთრებით და მათ შორის დედაქალაქს 39-დან 41 გრადუსამდე მოსალოდნელია და თუ შევხედავთ კლიმატურ მონაცემებით გასულ წლებს, დედაქალაქში ესეთი ტემპერატურა 39-1998 წელს დაფიქსირებულა. ანუ რეკორდულად მაჩვენებელს ჯერჯერობით ხო ველოდებით 39 თუ იქნება შესაძლებელია ეს მოიხსნას. ძალიან დიდი მადლობა, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი ინფორმაციის და დარწმუნებულ მაყურებელს ყველაზე ძალიან აინტერესებდა ეს ინფორმაცია. მე კი აქვე გეტყვით, რომ დაავადებათა ეროვნულმა ცენტრმა უკვე გაავრცელა გარკვეული რეკომენდაციები მოქალაქეებისთვის, რომელიც მათ უნდა დაიცვან, რაც რა თქმა უნდა მათი ჯანმრთელობისთვის უმნიშვნელოვანესია. ჩვენ გავაგრძელებთ რეკომენდაციების გათვალისწინებას ცხადია, ანუკა ჯოხაძეს უღრმესი მადლობა მნიშვნელოვანი ინფორმაციისთვის და აქტუალურ საკითხზე საუბარს რჩევების თანხლებით, როგორც უკვე აღნიშნე, პროფესიონალთან ერთად განვაგრძოთ მსუყე გამოცდილება და ყურადსაღები ინფორმაცია კარდიოლოგიისგან მოვისმინოთ. თეონა ზირაქაშვილი სტუმრად გადაცემაში. თეონა, მოგესალმებით, უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის. ძალიან დიდი ხანია უკვე კარდიოლოგიაში ხართ, მიუხედავად თქვენი პატარა ასაკისა. ესეც უნდა აღინიშნოს, საკმაოდ მსუყე გამოცდილება გაქვთ და მნიშვნელოვანი მიმართულებები გაქვთ გამოვლილი უკვე პროფესიულ გზაზე. ცხელა ძალიან უნდა აღინიშნოს, თქვენს დამეთანხმებით ალბათ ცხელა და ტემპერატურა მატულობს და ასეთი ზაფხული გველოდება, როგორც ახლა მივიღეთ კომპეტენტური ინფორმაცია. რა რეკომენდაციები შეიძლება რომ გავითვალისწინოთ კარდიოლოგიის მიმართულებით, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, გულსისხლძარღვთა ძარღვთა დაავადებები, გავრცელებულია ასეთი ინფორმაცია, რომ მატულობს სიცხეშიო, მაგრამ არის თუ არა ასე? საქართველოში სტატისტიკის მიხედვით სიცხეში გულსისხლძარღვთა დაავადებები არ მატულობს, მაგრამ არც ჩამოუვარდება ზამთრის პერიოდში განვითარებულ დაავადებათა სიხშირეს. რაც შეეხება მაღალ ტემპერატურას, ზოგადად ყველა ადამიანზე მოქმედებს უარყოფითად, რა თქმა უნდა. განსაკუთრებით იმ ადამიანებზე, რომელსაც აქვთ გულის დაავადებები, იქნება გულის პრობლემები, იქნება ეს გულის შემიური დაავადება, გულის უკმარისობა, ყველაზე მოქმედებს, რა თქმა უნდა, უარყოფითად. სისხლძარღვების პრობლემაც, რა თქმა უნდა, გულის და სისხლძარღვების იშემიური დაავადება ამ დროს უფრო შეიძლება რომ გამოიჩინოს თავი. ქრონიკული დაავადებების გამწვავებას იწვევს, რა თქმა უნდა, რაც შეეხება ჩემს პროფილს უშუალოდ კარდიოლოგიაში, როდესაც ადამიანს აქვს გულის უკმარისობა, გულის იშემიური დაავადება, მაღალი ტემპერატურის დროს ხდება დიდი რაოდენობის სითხის დაკარგვა და ეს იწვევს ჰიპოვოლემიას, ანუ სითხის მოცულობის ნაკლებობას, სისხლის მოცულობის ნაკლებობას ორგანიზმში, რაც იწვევს გულის ქრონიკული დაავადებების გამწვავებას. კერძოდ თუ აქვს ადამიანს გულის იშემიური დაავადება, შეიძლება ამან გამოიწვიოს უფრო ხშირი სტენოკარდიული შეტევები, გულის ტკივილი, ესე პოპულარულ ენაზე რომ ვთქვათ. გულის ქრონიკული დაავადება თუ აქვს, ეს შეიძლება უფრო გამწვავებების სიხშირე მოიმატოს ამ შემთხვევაში, რადგანაც იგივე პრობლემის გამო მოცულობა იკლებს, სისხლის მოცულობა და შესაბამისად ორგანიზმს, რომელსაც ჭირდება ეს სისხლის რაოდენობა, ნაკლები სისხლი მიეწოდება და სისხლთან ერთად საკვები ნივთიერებები და ჟანგბადი, რა თქმა უნდა, აქედან გამომდინარე ხდება ეს ყველაფერი. ტკივილი იმატებს გულის არეში სტენოკარდიის სიხშირები იმატებს და გულის ქრონიკული დაავადებების ამ დროს მომართვიანობა აქტიურდება ცხადია. ამ დროს მომართვიანობა აქტიურდება, რა თქმა უნდა, თუ ადამიანმა თავისთავად ყურადღება მიაქცია. მაგრამ არის დაგვიანებული მომართვიანობაც ხშირი საქართველოში. მომართვიანობაც ძალიან ხშირია, შეიძლება ითქვას უფრო ხშირია, ვიდრე დროული მომართვიანობა საქართველოში, რადგანაც განათლების, ჯანმრთელობასთან დაკავშირებული, ხო, გაცნობიერებული არ აქვს ადამიანს, როგორ
როდის უნდა მიაქციოს ყურადღება თავის ჯანმრთელობას. რა სახის კამპანიები უნდა ჩატარდეს იმისთვის, რომ თქვენ პირადად ალბათ თქვენს პაციენტებთან არაერთგზის საუბარი მე ასეთი. ჩემს პაციენტებთან თქვენ სატელევიზიო პლატფორმაც გეთმობათ ამისთვის, რომ აუცილებლად გავაჟღეროთ ის ფაქტი, რომ დროული მომართვიანობა არის უპირველეს ყოვლისა მნიშვნელოვანი. ამ ეტაპზე რადგან ეს ტემპერატურასთან დაკავშირებით გვაქვს მაღალ ტემპერატურასთან დაკავშირებით გვაქვს ესე აქცენტი გაკეთებული, უნდა მივაქციოთ ყურადღება, ხომ არა გვაქვს თავბრუსხვევა, ძლიერი საერთო სისუსტე, გახშირებული პულსი, გულის ცემის სიხშირე ხომ არ არის მომატებული და ამ დროს პულსი უნდა იყოს ძალიან სუსტი. წნევა დაბალი შეიძლება იყოს. თუ ასეთი სიმპტომები გვაქვს, აუცილებლად უნდა მივმართოთ ექიმს. თუ სანამ ექიმს მივმართავთ, პირველად ღონისძიებები რაც შეიძლება სახლში გატარდეს. აუცილებლად უნდა გრილ-ადგილას გადავიდეს ადამიანი, იყოს მოსვენებულ მდგომარეობაში, დაწვეს, შეიძლება ფეხების ზემოთ აუწიოთ თუ არის დაბალი წნევის ვარდნა თუ დაფიქსირდა ამ შემთხვევაში, იმისთვის რომ პრევენცია გავაკეთოთ კოლაფსის. ამის საშუალება ყველას აქვს სახში, ცხადია, წნევა უნდა გაიზომოს და კონტროლი აუცილებელია, პულსზე უნდა გვედოს ხელი. როგორც იტყვიან, განსაკუთრებით სიცხეში, თეონა, ჩვენ მოგვეცა იმის საშუალება და ბედნიერება, რომ ასე რჩევებს ვიღებთ თავისუფლად, დღეს ეს ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც უკვე აღნიშნეს, გაგრძელდება რამდენიმე დღე ასეთი სიცხეები. თქვენი პირადი ჯანსაღი ცხოვრების წესი როგორია, როგორც ექიმის? ყველა ჩემს რესპონდენტს მედიცინაში, ვინც მოღვაწეობს, ვეკითხები სწორედ ამას. როგორია კვების რაციონი, გადატვირთული სამუშაო გრაფიკის ფონზე? ნამდვილად კი. კვების რაციონი, ასე კი, დიდარია აუცილებლად ბოსტნეულით, ხილით, ნაკლებიც, ხიმიანი საკვები ნაკლებად, შაქრით დატვირთული საკვები, ტკბილეული უნდა მაქსიმალურად ამოვიღოთ რაციონიდან. განსაკუთრებით სიცხეში. განსაკუთრებით სიცხეში კი. ჯანსაღი ცხოვრების წესი, ეს პროფილაქტიკა, პრევენცია ყველა დაავადების, რა თქმა უნდა, აქტიურად სპორტით დაკავება, თუ არ გვაქვს გულსისხლძარღვთა პრობლემები, ამასაც ცხადია უნდა გულსისხლძარღვთა პრობლემები. შეუთავსოთ. რამდენი ხანია რაც კარდიოლოგიაში ხართ და იყო თუ არა ეს თქვენი პირველადი პროფესიული არჩევანი? მე ვარ კარდიოლოგიაში უკვე 10 წელია, 2008 წლიდან. ეს იყო ჩემი პირველადი პროფესიული არჩევანი, კი. და მას შემდეგ სულ სწავლობთ და ვითარდებით, რა თქმა უნდა, მას შემდეგ სულ სწავლობ და ვითარდებით. სამედიცინო სფეროს რომ აირჩევ, მთელი ცხოვრება მეცადინეობთ, ხო, ამბობ ასეთი ფაზით შეიძლება ითქვას. უღრმესი მადლობა, თეონა, სითხეს ვიღებთ ზომიერად, მაგრამ დიდი რაოდენობით. ვითვალისწინებთ ყველა იმ მნიშვნელოვან რჩევას, რომელიც დაგვიტოვეთ და ძალიან გვახარებს. კიდევ აქვს თეონას მგონი რაღაც დასამატებელი? არა, ჩემი პროფილიდან მინდა და დამემატებინა იმ პაციენტებს, რომელსაც აქვთ გულის უკმარისობა, სითხის შეზღუდული რაოდენობით მიღება რეკომენდებული, მაგრამ უნდა გაიარონ აუცილებლად კონსულტაცია კარდიოლოგთან, თავის მკურნალ ექიმთან. კი ბატონო, ჩვენ ეთერს გარეთ დავლევთ ახლა პალედეტეს ჩაის, ესეც სითხეა. და დავემშვიდობებით თეონას, რომელმაც მოგვაწოდა მნიშვნელოვანი ინფორმაცია, ვითვალისწინებთ რჩევებს. თეონა ზირაქაშვილი, კარდიოლოგი, სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი. მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ ბრუნდებით მორიგი მნიშვნელოვანი აქცენტებით და საინტერესო სტუმრებთან ერთად დაგვრჩით. ბრუნდებით რეკლამის შემდეგ უცხოეთში განვითარებული მოვლენებით. დანიაში ყოველდღიურად სიგარეტის მოწევას 40-მდე მოზარდი ბავშვი იწყებს. მიუხედავად იმისა, რომ 2015 წელს ქვეყანა გაცილებით უფრო დიდი წარმატებით უმკლავდებოდა პრობლემას, ახლა სახელმწიფოს მშობლების მხარდაჭერის გარეშე ამ საკითხის კონტროლი უჭირს. ორგანიზაცია Danish Sensor Society-მ საგანგაშო მაჩვენებლის შემცირებაში საკუთარი წვლილი შეტანა გადაწყვიტა და საზოგადოებისთვის მნიშვნელოვანი გზავნილის მატარებელი სარეკლამო ვიდეორგოლი გაავრცელა. კამპანიაზე სააგენტო Endcom იმუშავა. ჰოლივუდის სავაჭრო პალატამ იმ ვარსკვლავების სია გამოაქვეყნა, ვისაც დიდების ხეივანში ვარსკვლავის გახსნის შანსი აქვს. მათ შორის მოხვდნენ მსახიობები Anne Hathaway, Robert De Niro, Daniel Craig, Lupita Nyong'o, Mandy Moore, ასევე Kristen Bell და სხვები ჩამონათვალი ვრცელია. ამის შესახებ ტაბლოიდები წერენ. ჰოლივუდის დიდების ხეივანი ტროტუარია ჰოლივუდის ბულვარსა და Wine Street-ის გასწვრივ, რომელიც მდებარეობს ჰოლივუდში, ლოს-ანჯელესში, კალიფორნიაში. ის მიჩნეულია გასართობი ინდუსტრიის დიდების დარბაზად, ვიცით, ხეივანი ინახება თვით
დიდ დაფინანსებით, პირველი ვარსკვლავით, რომელიც 1960 წლის 9 თებერვალს გაიხსნა, დაჯილდოვდა ჯოან ვუდვარდი. ეს ინფორმაცია გვაქვს და კიდევ ერთხელ ცხადია გადავხედავთ იმისთვის, რომ კიდევ უფრო დარწმუნებით ვიყოთ მომზადებულნი. რამდენიმე დღის წინ გავრცელდა ინფორმაცია, რომ ინგლისელი დიზაინერის სტელა მაკარტნი მეგან მარკლის საქორწინო კაბის ასლებს გამოუშვებს. კაბა, რომელიც სასექსის ჰერცოგინიას საქორწილო მიღებაზე ეცვა, მხოლოდ 46 ღბლიან მომხმარებელს დაამშვენებს. თითოეული ასლის ღირებულება 3500 ფუნტი იქნება, კოლექციის ნახევარი თეთრი იქნება, ისევე როგორც მეგანის კაბა, ხოლო დანარჩენი შავ ფერში გადაწყდება. როგორც ცნობილია, კაბის შეძენა ყველასთვის არ იქნება შესაძლებელი, როგორც უკვე აღვნიშნეთ, მსურველებს სპეციალური ეტაპების გავლა მოუწევთ, რათა სამოსის ყიდვა შეძლონ. როგორც დიზაინერმა განაცხადა, მისთვის დიდი პატივი იყო ჰერცოგინიას ტანზე თავისი შეკერილი კაბის ხილვა, სწორედ ხალხის დადებითი გამოხმაურებიდან გამომდინარე გადაწყდა სამოსის ასლების გამოშვებაც. თომას მაიერმა ბოტეგა ვენეტაში 17 წლიანი მუშაობის შემდეგ კრეატიული დირექტორის პოსტი დატოვა. დიზაინერი ბრენდთან 2001 წლიდან თანამშრომლობს. მოდის სახლი დავალებულია ტომასთან მისი შემოქმედებითი ხედვისა და ბრენდის განვითარებისთვის მისი წვლილი ძალიან დიდია, ის რაც დღეს გვაქვს მნიშვნელოვან წილად მისი დამსახურებაა, კომენტარი გააკეთა კერინგის გენერალურმა დირექტორმა. დამატებითი ინფორმაცია მაიერის შემდგომ გეგმებზე და ასევე მისი შემცვლელის ვინაობა ჯერჯერობით უცნობია, თუმცა ამომწურავი ინფორმაცია ცხადია გვექნება ქალების ნარატივის არეალში. დაკავშირებით პატენტურ უფლებებზე შეთანხმებას მიაღწიეს, შეთანხმება, რომლის პარამეტრები ჯერჯერობით უცნობია, 28 ივნის კალიფორნიის ფედერალური ოლქის სასამართლოში გაფორმდა. ინფორმაციას სააგენტო როიტერსი ავრცელებს, Apple-ისა და Samsung-ს შორის სასამართლო გარჩევა 7 წელი მიმდინარეობდა, ვიცით, iPhone-ის მწარმოებელი კომპანია სამხრეთ კორეულ კომპანიას თავიანთი პროდუქციის კოპირებაში სდებდა ბრალს, ნაიში სასამართლომ Samsung-ი დამნაშავედ ცნოდა Apple-ისთვის კომპენსაციის სახით 529 მილიონი დოლარის გადახდა დააგისრა საკმაოდ დიდი თანხა დამეთანხმებით ალბათ. Adobe Photoshop-ის პროგრამის მეშვეობით ყალბი ფოტოების ამოცნობა გახდება შესაძლებელი. ახალი ფუნქცია, რომელიც ხელოვნური ინტელექტით იქნება აღჭურვილი, ადამიანებს საქმეს გაუადვილებს. ამის შესახებ BBC წერს. ვლად მორარიუმი, Adobe-ის მკვლევარი, განმარტავს, რომ ხელოვნური ინტელექტი პროგრამაში ინტეგრირდა და ამაზე ადამიანთა ჯგუფი დიდხანს და დაუღალავად მუშაობდა. მისი თქმით, Adobe Photoshop-ის ისეთ დეტალებს გამოავლენს, რაც შეუერაღებელი ადამიანის თვალისთვის ხილული არ არის. ახალი ფუნქცია გააფრთხილებს მომხმარებელს, უცხო ელემენტი ფოტოზე დაამატეს თუ ამოჭრეს. კომპანიამ ისიც თქვა, რომ არანაირ ტექნოლოგიაც არ შეუძლია 100%-ით ამის დადასტურება. და უცხოეთში განვითარებული მოვლენების შემდეგ მორიგი მნიშვნელოვანი ამბავი ნარატივით დაგველოდეთ რამდენიმე წამში. ანჯელა არენცი, რომელიც ჟურნალ Forbes-ის გავლენიან ქალთა რეიტინგში საპატიო ადგილს იკავებს, კორპორაცია Apple-ის ვიცე-პრეზიდენტია. მოდის ბიზნესიდან მისულმა არენცმა Apple-ის მენეჯმენტში ბრიტანული ტექნიკის მაღაზიების ქსელი Dixon-სიდან მოსული ჯონ ბროვედი ჩაანაცვლა. აღსანიშნავია, რომ არენცი Apple-ის მენეჯმენტში პირველი ქალია, რადგან ტიმ კუკის გუნდში ყოველთვის მხოლოდ კაცები იყვნენ. ანჯელა Apple-ის საცალო ვაჭრობისა და ონლაინ გაყიდვების დეპარტამენტს ხელმძღვანელობს. ის უშუალოდ ტიმ კუკს დაექვემდებარა. კორპორაციაში სამუშაოდ ანჯელა არენცი 2014 წლის გაზაფხულზე გადავიდა. მანამდე ეს გავლენიანი ქალბატონი ბრიტანული კომპანია ბარბერის გენერალური დირექტორი გახდათ. ბარბერი ლუქს კლასის ტანისამოს აქსესუარებსა და პარფიუმერიას აწარმოებს. ანჯელამ კომპანიაში მუშაობა 2006 წლის იანვარში დაიწყო. იმავე წლის ივლისში ის სათავეში ჩაუდგა კომპანიას. CNN მანის მონაცემებით 2012 წელს არენცი იყო ყველაზე მაღალ ანაზღაურებადი ტოპ მენეჯერი დიდ ბრიტანეთში, რომელმაც 26.3 მილიონი დოლარი გამოიმუშავა. 2 წელიწადში კი შემოსავალი გაზარდა და 2014 წლის მონაცემებით 82.6 მილიონი დოლარი გამოიმუშავა. ბარბერიში მუშაობამდე არენცი ხელმძღვანელ თანამდებობებს იკავებდა კომპანიებში Liz Claiborne Inc. და Donna Karan International. ანჯელა არენცის საერთო გასამსჯელო 105.5 მილიონი დოლარია. CNN მანიმ კი 2016 წლის ყველაზე მაღალ ანაზღაურებადი ქალების რეიტინგი გამოაქვეყნა, სადაც არენცის შემოსავალი 25.8 მილიონი ამერიკული დოლარია. არომატეკა დღეს ქართული დიზაინერების ხელნაკეთი ნივთების გამოფენა გაყიდვას მასპინძლობს ღონისძიება რამდენიმე წუთში დაიწყება, თუმცა მანამდე ჩვენ თავად შევძლებთ ამ სილამაზის დათვალიერებას. ჩვენი ჟურნალისტი მარიამ ადამია სტუმართან ერთად გაგვაცნობს და დაგვათვალიერებინებს. მარიამ, ციციეც მომიკითხე იქვე. Quite some.
დილამშვიდობისას ენემციციაზე გადავალ მანამდე გეტყვით რომ დღეს არ გაგაცნობთ რომელიმე კონკრეტულ ბრენდს დღეს ვისაუბრებთ გამოფენა გაყიდვაზე რომელიც არომატიკას სივრცეში გაიმართება ერთი დღის განმავლობაში და წარმოდგენილია ქართველი დიზაინერების ნამუშევრები მიზანი კი ღონისძიების არის ქართველი დიზაინერების პოპულარიზაცია და მათი ნივთების უფრო ფართო საზოგადოებამდე გადანა ამ ნივთების გაცნობაში და დათვალიერებაში კი მე ციცია ჯაფარიძე არომატიკას მარკეტინგის დირექტორი დამეხმარება ციცია დილამშვიდობისა მადლობა რომ დილიდან ხარ ჩვენთან ერთად რა პროდუქცია არის წარმოდგენილი და რომელი დიზაინერების ნახვა შეიძლება დღეს მოსულ დამთვალიერებელს არომატიკაში დილამშვიდობისა მოგესალმები გვანცა მივესალმები თქვენს მოყურებელს დღეს ესეთი განსაკუთრებული დღე გვაქვს ჩვენს სურნელოვან სამყაროში ასევე დავესესხები კლიენტს ამ მის არაჩვეულებრივ სლოგანს პერფიუმეზე ნარატ პარფიუმერია როგორც ხელოვნება და დღეს გადავწყვიტეთ რომ სამ გამორჩეულ დიზაინერს სოფო გონგლიაშვილს ლანა ლობილაძეს და ნათია დალაქიშვილს დაუთმოთ ჩვენი სივრცე მინდა პირველი ვისაუბრო ლანას საკოლექციო არაჩვეულებრივ თოჯინებზე, რომელიც ხელნაკეთია, ის თავად ამზადებს ამ თოჯინებს და დამეთანხმებით, რომ ძალიან გამორჩეული არის. ლამაზი და განსხვავებულია ნამდვილად ქართულ ბაზარზე იშვიათი. შემდეგ არის სოფო გონგლიაშვილის არაჩვეულებრივი სამკაულები, რომლებიც არის ვერცხლში ოქროსი ტიხრული მინანქარით შესრულებელი და ასევე ხელნაკეთი სამკაულები არის. ციცი, რამდენი ხნის განმავლობაში შეიძლება აქ მოსულ დამთვალიერებლებს მისი ნახვა და შეძენა? ლანას თოჯინები საკმაოდ უკვე დიდი ხანია ჩვენთან სივრცეში დაიდობინა და ალამაზებს ჩვენს გარემოს. დღეს ერთი დღე გვექნება ესეთი ტიპის გამოფენა თავისი საღამოს სიურპრიზით და დღეს ასევე არომატიკა ყველა მსურველს და ყველა მომხმარებელს რომელიც დღეს ჩვენთან მოასთავაზობს 10%-იან ფასდაკლებას მოგეხსენებათ რომ ჩვენთან ნიშაზე არ ვაკეთებთ ხოლმე ფასდაკლებას და დღეს გამონაკლისის სახით ესეთი საჩუქარი გაუკეთეთ ჩვენს მომხმარებელს. მოდი კიდევ ერთი ლოკაცია გავაცნოთ ჩვენს მოყურებელს სანათები ვისი დიზაინით არის შექმნილი ეს და რა არის წარმოდგენილი უფრო კონკრეტულად რომ გვექნება. ეს არის ნათია დალაქიშვილის ხელნაკეთი სანათები რომელიც ესეთი ლატუნით და განსხვავებული დიზაინით არის წარმოდგენილი. ძალიან ლამაზი არის და ასევე ძალიან უხდება ჩვენს გარემოს. მინდა აღვნიშნო რომ ჩვენც გვიკეთია დღეს ქართველი დიზაინერების მიერ შექმნილი ულამაზესი სამკაულები. ძალიან ფიქრობ რომ რაღაცა ყველა მანდილოსანს ძალიან უხდება და უფრო კონკრეტულად მოდი გადავინაცვლოთ კიდევ ერთ ლოკაციაზე სადაც წარმოდგენილი არის ეს სამკაულები და გავესვათ მოყურებელს რომ უფრო მეტი არჩევანი აქვს აქ მოსულ დამთვალიერებელს ეს ვისი ნამუშევრებია და ესეც არის სოფო გონგლიაშვილის ნამუშევრები უბრალოდ ერთ სივრცეში არ დაგვეტია და გავყავით რა თქმა უნდა აქ არ არის ის მთელი სპექტრი და მათი კოლექცია წარმოდგენილი რომელსაც ისინი აწარმოებენ თუმცა მათი უნიკალურობა და განსხვავებულობა იმაში მდგომარეობს რომ ეს არის ერთი ცალის და მეორე ასეთი აღარ კეთდება და ჩვენთვისაც დიახ და ჩვენთვისაც იყო ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან ასოცირდება ნიშასთან და ძალიან უხდება ციცი აპირებ თუ არა მსგავსი ღონისძიებების პერმანენტულ რეჟიმში გაგრძელებას და ეს მასობრივი ხასიათის მიცემას თუ ეს მხოლოდ ერთჯერადი იქნება არა ვაპირებთ გამომდინარე იქიდან რომ ჩვენი ადგილი ტურისტულად ძალიან მაღალი გამავლობის არის და ბევრი ტურისტი სტუმრობს გვინდა რომ მათ გავაცნოთ ქართველი დიზაინერები და ასევე ქართველ დიზაინერებს მივცეთ იმის საშუალება რომ უფასოდ განათავსონ თავიანთი ნაწარმი ჩვენ სივრცეში და მოახდინონ მათი რეალიზაცია. ძალიან დიდი მადლობა ჩვენი სტუმარი იყო არომატიკას მარკეტინგის დირექტორი ციცია ჯაფარიძე მე მოყურებელს შევახსენებ რომ ერთი დღის განმავლობაში დღეს არომატიკას სივრცეში გაიმართება გამოფენა გაყიდვა და აქ წარმოდგენილ ნამუშევრებს დამთვალიერებელი შეძლებს რომ ერთი დღის განმავლობაში დაათვალიეროს თუმცა შესაძლოა უკვე მომავალშიც გაგრძელდეს. მარია მინდა აღვნიშნო რომ არაჩვეულებრივად გამოიყურებოდით შენ და ციცია ძალიან დიდი მადლობა საინტერესო ჩართვისთვის და პოზიტივისთვის რომელიც გვაჩუქეთ. დარწმუნებული ვარ შენს გვანცა. უღრმესი მადლობა. მარიამ თავგადასავლების არომატი ნარატივით ბრენდი რომელიც საქართველოს ყველა კუთხეს მოიცავს ორი სტარტაპერი გოგონა და
საყვარელი საქმისთვის გადალახული ბარიერები. etc-ს ამბავს მისი დამფუძნებლები თეო ხუხუნი და მარი ლაგვილავა. გვიყვებიან, მოგესალმებით, უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის. მე პირველ რიგში ის უნდა აღვნიშნო, რომ არაჩვეულებრივი ენერგეტიკა მოდის თქვენგან და ბავშვობის მეგობრები რომ ხართ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. საერთო საქმეს რომ აკეთებს, ეთერს გარეთ თქვი კიდეც, რომ ძალიან გავხართ ერთმანეთს თქო და მართლა ასია. მაყურებელი შეაფასებს ამას თავისთავად. როგორ დაიწყო თქვენი ბიზნესი? დავიწყოთ აქედან პირველი ნაბიჯებით. თეო, ისმენთ. პირველ რიგში მადლობა, რომ დაინტერესდით ჩვენი პროექტით. შეუძლებელი იყო დაინტერესებული ჩვენთვის გვექნება შესაძლებლობა გაგაცნოთ ის დეტალები, რაზეც დიდი ხანია ვმუშაობთ მე და პრინციპში არც ისე დიდი ხანია. ერთი წლის ერთი წერია. და სწორედ ეს არის წარმატების საიდუმლო, რომ სულ ცოტა ხანია უკვე რაც მუშაობთ, მაგრამ ამხელა წარმატება მოიპოვეთ, თანაც სრულიად საქართველოში. როგორ დაიწყო? მე და მარი ვართ ბავშვობის მეგობრები და მუდმივად ქონდა რაღაც იდეები არ გველეოდა არასდროს და მუდმივად იყო ეს სასაუბრო თემა. ეს რა კარგი იქნებოდა თუ ასე შემდეგ და ბავშვობიდან იყო მუდმივად ეს იყო წაკითხული წიგნები თუ მუსიკა თუ არ აქვს ამას მნიშვნელობა და ერთ-ერთი თემა იყო ღვინო. მოდი რატომაც არა ღვინო, ღვინოში ვცადოთ ძალები. და მოვიფიქრეთ შემდეგ უკვე ერთობლივად ჩვენ ღვინის მოყვარულებიც იყავით. რა თქმა უნდა, ყველა მოყვარულები, მუსაიფის მოყვარულები, ორივანი და ღვინო ცალკე კულტურაა ბუნებრივი, ამაზე ძალიან დიდი ხანი შეგვიძლია ვისაუბროთ და როგორ დაიწყო უკვე სტრატეგიული გეგმის ჩამოყალიბება საინტერესოა მარი მე ვიცი რომ ამისთვის პირველადი კაპიტალიც გჭირდებოდათ ცხადია და იქ საინტერესო ერთ-ერთ სტატიაში წავიკითხე ძალიან საინტერესო მიმართულება აქაც კრეატიულები აღმოჩნდათ რამდენად დიდი იყო პირველადი კაპიტალი და რამდენად ბევრი ბარიერის გადალახვა დაგჭირდათ დღევანდელ შედეგად პირველადი კაპიტალი კვანცა როგორც არ უნდა მოგეჩვენოს უცნაურად საერთოდ არ ყოფილა დიდი და შეიძლება ჩათვალო რომ აი ამ კაპიტალით როგორ შეიძლება ბიზნესის დაწყება უშუალოდ ღვინოს გულისხმობა ამ შემთხვევაში როგორც სტატიაში ეწერა ოქროების დალომბარდები და რა თქმა უნდა პატარა ერთობლივი შენახული ესეც ახლა გადატანითები რა თქმა უნდა და შემდგომ უკვე მოხდა ეგრევე მინდა აქვე აღვნიშნო რომ როგორც კი იდეა გაჟღერდა ჩვენი მხრიდან მეორე დღესვე თეომ აქტიურად დაიწყო ამ იდეის გაშლა გულისხმობს იმას რომ მეორე დღეს უკვე სახში ყავდა დიზაინერი ამოყვანილი რომელიც მეორე დღესვე არ დაკარგეთ არანაირი დრო და რომელიც უკვე პირველ ჩანახატებს აკეთებდა ჩვენ დიზაინს პირველი დიზაინი გამზადდა თუშეთის სწორედ ამაზე მინდა ვისაუბრო ძალიან კრეატიული მიმართულებები გაქვთ არა მხოლოდ სათაურებთან დაკავშირებით და სლოგანებთან დაკავშირებით არამედ შეფუთვასთან დაკავშირებით დიზაინერი ახსენეთ და აქედან გამომდინარე მინდა გკითხოთ საიდან გაჩნდა ეს კრეატივი და რამდენ მხარეზე და კუთხეზე ვრცელდება ეს კრეატივი ამჟამად ლოკაცია ანუ ჩვენი იდეა არის სხვადასხვა ტურისტულად აქტიურ ლოკაციებს მივაწოდოთ კონკრეტულად ამ ლოკაციისთვის შესაბამისი შეფუთვა. იდეა დაიბადა მე პირადად ვიტყვი რომ თუშეთიდან დაიბადა იდეა, იმიტომ რომ თუშეთში ჩემი მეუღლეს აქვს სახლი, სადაც ხშირად მიწევს ხოლმე ჩასვლა და ერთხელაც ფიქრის დროს ვიფიქრე რომ ძალიან საინტერესო იქნებოდა წამის დაჭერა. და ამ წამის მერე თუ გინდ თბილისში გახსნა და დალევა და აქედან წამოვიდა ეს იდეა რომ ეს არის წამი რომელიც შეგვიძლია სხვას გავანდოთ ეს არის არომატი ეს არის ამბავი რომელიც ყველგან მოგიყვება ამბავს ეს არის წამი რომელსაც მოაქვს წარმატება რომელიც არ უნდა გაუშვოთ ხელიდან კი რომელიც არ უნდა გაუშვოთ ხელიდან თავგადასავლების არომატი სლოგანიც დაახლოებით აქედან კრეატიული მიმართულება ამიტომ ვიკითხე ზუსტად და თეო მოგიყვება თავგადასავლების არომატი საიდან გაჩნდა ვინ ადგენს ტექსტს თავგადასავლების ტექსტს ვინ თავგადასავლების ტექსტები იწერება ერთობლივად ეს არის ძალიან საინტერესო პროცესი რადგან ჩვენ არ გვაქვს არანაირი სამუშაო გარემო მარის ყავს ორი შვილი მე ამას გარდა ვარ დასაქმებული ერთ-ერთ კომპანიაში ვარ PR-ში და ვარ მარკეტინგში ასევე ყავს არაჩვეულებრივი გოგონა ერთი გოგო დიახ ყავს შვილი და სამუშაო გარემო არის შემდეგნაირი ჩვენი სამი შვილი ჯამში ვართ ბავშვებიანად სამი ხო ბავშვი ყავს სამი და მიდის ეს პროცესი აი ტექსტი იწერება სლოგანი დაიბადა ჩვენ შადოს მისტიურ ხესთან ესე მე რო სართულიდან გავცხერით ხოლმე ამ წვანეთ შეფოთხრილ ხეს და იდეები მოდის და ეს უწყვეტ რეჟიმში მოდიან და თქვენში ხელოვანი სული დევს მე მინდა ვიკითხო თქვენი პროფესიული მიმართულებები რადგან ასეთი ხელოვანი მიმართულებით და ხაზით მუშაობთ თქვენს წარმატებულ კომპანიაში გაქვთ თუ არა სწორედ ეს მიმართულება შეთავსებული ბავშვებიდან მინდა ვთქვა აქვე აღვნიშნო მე და თეო პრინციპში ჩუმჩუმად ბავშვობიდან ვწერთ და შესაბამისად კი იდეებიც გვაქვს წერასთან დაკავშირებით და აქედან გამომდინარე მიუხედავად იმისა რომ ეკონომიკური მიმართულებით წახვედით ორივე და პიარის მიმართულებით მე ვფიქრობ რომ მარკეტინგი და პიარი გარკვეული თემით ხელოვნებაცაა და პრინციპი კი ბატონო საქმის ხელოვნების საჭიროა ჩემი ხალხებით უნდა მიუდგეთ მე დავამატებდი ერთს რომ ეს არ არის ღვინო და მხოლოდ ალკოჰოლი ეს ღვინო ჩვენთვის არ არის მხოლოდ თრობის ელემენტი და თრობის საგანი ანუ ყოველთვის მიგვაჭ
ჩანდა ეს რომ ღვინო არის რომანტიკა, ღვინოსთან შეიძლება ისაუბრო, იმუსაიფო და ღვინომ უნდა მოიტანოს ემოცია, რომელიც გაყვება დიდხანს და ჩვენ გარდა იმისა, რომ დავუშვათ რეგიონებით დავბრენდეთ ეტიკეტები, კიდე რაღაც შინაარსი გვჭირდებოდა და ეს შინაარსი იყო ის მხატვრული შინაარსის ტექსტები, თითოეული ტექსტი მთავრდება ფრაზით და ასე შემდეგ და შემდეგ ქვემოთ მომხმარებელს ხვდება უსასრულობის ნიშანი? უსასრულობის ნიშანი და ასევე თავისუფალი ორი ხაზი, სადაც შეგიძლია რამდენიმე სიყუთებოდ განაგრძო ეს ისტორია, ან მიუძღვა სასურველ ადამიანს. სასაჩუქრე დანიშნულებად შევძინეთ ამ ბოძღებს. აი ძალიან დიდი ხანი ვსაუბრობთ კრეატივზე, მე არ შემიძლია ეს კრეატივი ამოვწურო, იმიტომ რომ ნამდვილად კრეატიული ბრენდი გაქვთ, ასეთი ხშირად არ გხვდება და სულ სიახლეებით და სიურპრიზებით სავსე. თუმცა გაყიდვების თვალსაზრისით რამდენად აქტიურია თქვენი კომპანია მომხმარებლის თვალსაზრისით და სად შეიძლება რომ შევიძინოთ თქვენი ღვინო. მეც მინდოდა ამაზე ყურადღების გამახვილება, რა არის მნიშვნელოვანი, რომ არა გაყიდვები ბიზნესი რეალურად ვერ გაკეთდება. ნებისმიერი ბიზნესის კეთების დროს ჩემი აზრით მნიშვნელოვანია გაყიდვები, ხო? ერთია კრეატივი, ერთია იდეა, მაგრამ განვითარებისთვის აუცილებლად გჭირდება გაყიდვები. რეგიონებშიც არის გაყიდვები თუ მხოლოდ რეგიონებში, მარტვილში და ასე შემდეგ, თუშეთში და ასევე რამდენიმე რეგიონში, ასევე ყაზბეგშიც ვიყიდებით. ყაზბეგშიც. მოიცავთ მთელი საქართველო. ანუ გეგმავთ სვანეთშიც წავიდეს და კიდე ბორჯომს გეგმავთ რამდენიმე აქტიური რეგიონი, აქტიური ლოკაცია, აქტიური წერტილი, სადაც პრინციპში აი ამ ობიექტებმა მოგცა სტიმული იმისა, რომ ეს არის ტურისტებზე მორგებულიც ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი ხაზი მე ვიტყოდი ასე, სწორედ ის დაბრენდვა, საქართველოს კუთხეების გაცნობა სწორედ იმ კუთხით, რომელიც უნდა გაიცნონ საზღვარგარეთ ჩვენმა მეგობრებმა და არა მხოლოდ რომლებიც შემდეგ გახდებიან უკვე ჩვენი მეგობრები, გეგმავთ თუ არა ექსპორტს, ბოლო კითხვით მოგმართავთ მარიამ, საინტერესო ამ მიმართულებით თუ გაქვთ? აი, ამ მიმართულებით რა თქმა უნდა გვაქვს, მე მინდა აღვნიშნო, რომ ტურისტები ინტერესდებიან ჩვენი პროდუქტით და ძალიან ხშირად მიაქვთ, 1 და 2 ბოთლი არა, 5-ებით მიაქვთ. ეს იქნება პოლონეთი თუ სხვა ევროპული ქვეყანა. ამავდროულად მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენი სახელი ეთსეთერა გვაქვს ესე დაბრენდილი, რომ მარტვილი და ასე შემდეგ, თუშეთი და ასე შემდეგ, თუმცა აქვე აღვნიშნავ, რომ თბილისისთვის გვაქვს შერჩეული სახელი დარიანი. აქვე მინდა, იმიტომ რომ თბილისი და ასე შემდეგ არა გვაქვს. ეს არის კიდე ცალკე ხაზი, რომელიც შევქმნით დარიანის ხაზი. თბილისისთვის. კი, აქ იყო ძალიან საინტერესო ისტორია დარიანი, ანუ თბილისისთვის გვინდოდა შეგვექმნა რაღაც საინტერესო, რაღაც როგორ თქვა, ქალი მეტისმეტი. ხო, მეტისმეტი. აქ ერთგვარი პერსონაჟი გვაქვს ჩვენ დღეს ქალების ნარატივში და მეთახმება ჩვენ მოხდება. ეს არის მეტისმეტი ქალი, რომელიც გამოიყენეთ და დარიანი შემოქმედება გვიკარნახა პრინციპში, რომელიც სახელით ასოცირდება პოზიტივთან, ზიანთან, ვართან და ამავდროულად ყველა ვიცით, რომ მე-20 საუკუნის დასაწყისში არსებობდა ერთ-ერთი პოეტი ქალი, ელენე დარიანი, რომლის ვიზუალის ჩვენ არ აგვიღია, თუ გვანცა კინახე შენ ვიზუალები და ძალიან ლამაზი. არ აგვიღია, ეს არის მუზა, ლექსების მუზა, ანუ შემოქმედებიდან აღებული ინსპირაცია იყო ეს. ამ არაჩვეულებრივი გოგონებით ჩნდება სწორედ ის მუზა, არა მხოლოდ ბიზნესის განვითარების, არამედ პერფორმანსის, როგორც თავად აღნიშნე და ის მუზა მიჩნდება მე პირადად, რომ თქვენ არაერთხელ იყოთ გადაცემის სტუმრები. თუ კომფორტულად იგრძენის თავი, მე დავიტოვებ ამის პირობას. ცხადია და საომავლო გეგმებსაც აუცილებლად მივადევნებ თვალყურს და შედეგებსაც განვიხილავთ ქალების ნარატივის სერიალში. უგმესი მადლობა იმ პოზიტივისთვის, რომელიც გვაჩუქეთ, იმ პერფორმანსისთვის, იმ კრეატივისთვის, რომელიც დაფიქსირდა დღეს ქალების ნარატივის სერიალში. თეო, ხუხუნი ესეტერას თანადამფუძნებელი, მარი ლაგვილავა ესეტერას თანადამფუძნებელი და ორივე ერთად ამ არაჩვეულებრივი ბრენდის დამფუძნებლები, კრეატიული იდეების პატრონი, რომლებიც განავითარებენ კიდევ ცხადია ბრენდს, რომელსაც უკვე საკმაოდ წარმატება აქვს და მე ვფიქრობ, რომ კიდევ უფრო მეტი წარმატება არ მხოლოდ საქართველოში, არამედ მის ფარგლებს გარეთაც იქნება სულ მალე. ამას მოვიკითხავთ და შედეგებზე ვისაუბრებთ სიამაყით. ასეთი იყო პარასკევის ნარატივი. ხვდებით ერთმანეთს ორ შაბათს, მორიგი აქტუალური და მნიშვნელოვანი საკითხებით, იზღა დამრჩენი არაჩვეულებრივი შაბათი კვირა გისურვებთ.